აჭარის ტელევიზიის გადაცემა დილის ტალღა წლებია ქმნის გადაცემას, რომელიც სავსეა პოზიტივით საინტერესო და რეიტინგული ამბებით. ნომინაცია წარმატებული რეგიონალური ტელეპროექტი დილის ტალღის შემოქმედებით ჯგუფს თხოვ სცენაზე. აპლოდისმენტები. თქვენ გიყურებენ არამხოლოდ აჭარაში, არამედ ყველგან. ასე რომ ძალიან მიხარია, რომ ჯილდოვდეთ. მოგესალმებით, მოგელოცავთ ამ დღეობა ახალ წელს. აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის სახელით დიდი მადლობა მინდა ორგანიზატორებს გადაუხადო, ქალბატონ მანანას. დილის ტალღა 11 წელია უკვე გადის პირდაპირ ეთერში ყოველ შაბათ-კვირას და მინდა რომ აი ამ 11 წლის განმავლობაში ყველა ადამიანს, ვისაც სრული მიუძღვის აი ამ წარმოდგენაში, თითოეულ მათგანს მიულოცავ დღევანდელი დღე და ეს ჯილდო და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ საზოგადოებრივ მაუწყებელს, დაიწყეთ დილა ჩვენთან ერთად. მადლობთ. წარმატებები.